მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მოყვებით ტარო სარხზე. ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, გამოიწერეთ ტარო სარხი, რომ არ გამოგრჩეთ ჩემს მიერ ადვირთული ტაროს გაშლის საჯარო ვიდეოები და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. პირდაპირი ჩართვის დროს თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში ტაროს დაუსვათ შეკითხვა, ერთი შეკითხვა. აქვე გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას. ეს არის, ესე იგი, ჩატარდება ონლაინ რეჟიმში, WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. პერსონალურ გაშლის დროს თქვენ უკვე მოგეცემათ საშუალება, რომ რამდენი შეკითხვაც გინდათ, იმდენი შეკითხვა დასვათ ტაროსთან. ჩემგან მიიღებთ ინფორმაციას, როგორც ტაროლოგი, თქვენსა და ტაროს შორის ვიქნები შუამავალი. ასეთ და ამგვარად, ესე იგი, დღეს საუბარი გვექნება ჩვენ ასეთ თემაზე: როგორი იყო თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ, როგორი არის ეხლა და როგორი იქნება. აბა ვნახოთ, რას გვეტყვის ტარო. როგორი იყო? როგორი იყო თქვენს მიმართ? თქვენს მიმართ იყო გადასარევი, გადასარევ ხასიათზე იყო, ახლობლებიც ჩართულები იყვნენ ამ ურთიერთობაში და როიტყვენ ყველას უხაროდა. კი ბატონო, ეს წარსულში. შემდეგ, როგორი არის ეხლა? ეხლა როგორი არის? ეხლა არის ჩემო კარგო, ასეთი უკვე მოძლიერებული, როიტყვიან მომხიფლელი მამაკაცი, რომელიც უკვე განზე იყურება და თქვენ იმდენად აღარ აინტერესებთ მას. მესამე, როგორი იქნება? აბა ვნახოთ, როგორი იქნება თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ ჩანს ზურგშექცეული მამაკაცი თქვენს მიმართ და იცით როგორი, რომ აი ახალმთვარეზე, რომ ახალმთვარესავით, რომ იცვლება ადამიანის ხასიათი, აი ესეთი ტოვებს აი ამ თქვენს სიყვარულის სფეროს და მიდის, როგორც ხედავთ, აი ზურგს გაქცევთ და მიდის უკეთესი ვარიანტისკენ, თავის ჭკუაში. მეოთხე, ხელის შემშლელი ფაქტორები. რა იყო ხელი, რა ხელის შემშლელი ფაქტორები იყო, რამაც ხელი შეუშალა თქვენს ურთიერთობას? ნახოთ აბა ხელის შემშლელი ფაქტორები. ეხლავე, ხელის შემშლელი ფაქტორები იყო, ნახეთ რა. აქ ჩანს, ჩემო კარგებო, შეგახსენებთ, რომ ეს არის პირველი ვარიანტი და გაიშლება ტაროს კარტის სამ ვარიანტად. ეს არის პირველი ვარიანტი. ესე იგი, ხელის შემშლელი ფაქტორები რა იყო? რაღაცა გზა ჩანს, თითქოს დიდ გზაზია ეს მამაკაცი თქვენგან, ჩემო კარგო, დაშორებული იყო რაღაცა პერიოდი და ვნახოთ აბა რა ხდება. და აი აქ უკვე მის ცხოვრებაში ჩნდება რაღაცა გრძნობები, რომანტიკული გრძნობები და ეჭვი მაქვს, რომ თქვენს ურთიერთობაში უკვე ჩაერთო მესამე პიროვნება. და თქვენც ხვდებით ალბათ, რაზე მაქვს საუბარი. მეოთხე, შემდეგ მეხუთე, მისი იმედგაცრუება აი თქვენთან ურთიერთობიდან. მისი იმედგაცრუება. იცით, აი ამ ურთიერთობას უკვე როიტყვენ დაიღალა ის ამ ურთიერთობით და ძალიან არასერიოზულად უდგება უკვე. არასერიოზულ, მისთვის რაღაც ახალი იყო საჭირო, რაღაც აი გახალისება, თითქოს სიხალისე უნდა და მას. და მოდით აბა ვნახოთ. შემდეგ, თქვენი იმედგაცრუება ამ ურთიერთობიდან. ახლა თქვენზე, აბა ვნახოთ თქვენი იმედგაცრუება ამ ურთიერთობიდან. თქვენ ძალიან ჭკვიანი და ბრძენი ქალბატონი ხართ. შეიძლება იცით უკვე ამას თქვენს მეუღლეს, რომ ვინმე სხვა ყავს, მაგრამ თქვენ ამას არ იმჩნევთ და ძალიან კარგსაც აკეთებთ. თქვენ ამას არ იმჩნდა, მოდით აბა საინტერესოა, რამდენად არის შანსი დაბრუნების თქვენი მეუღლის, რამდენად არის შანსი. ამ ეტაპზე,
ამ ეტაპზე შანსი არ არის. მიეცით დრო, ჩემო კარგო, მიეცით დრო, ჯერჯერობით ეს ადამიანი როიტყვენ მის გზაზეა წასული მასთან ერთად. და თქვენ იყავით თქვენს ადგილზე, აი ასე ღირსეულად. მოითფინეთ, ვინც მოითფინა, იმან მოიგონა თქვამია. მე შვიდე. რას ელოდა ის ამ ურთიერთობიდან? არ რას ელოდა ის თქვენთან ურთიერთობიდან და რატომ მოხდა ეს? მე შვიდე. რას ელოდა ის თქვენთან ურთიერთობიდან? თქვენგან ურთიერთობიდან მერცვალე, როგორც ხედავ, აქ არის ოჯახი მთელი. თქვენ, თქვენი მეუღლე და აქ ამ კაცმა დატოვა ოჯახი ფაქტიურად. ოჯახის კერა დატოვა. და ამ ურთიერთობიდან ის ელოდებოდა, მოდით აბა ვნახოთ უფრო დავა კონკრეტოდ, რას ელოდა ის ამ ურთიერთობიდან. ამ ურთიერთობიდან ის ელოდებოდა, ჩემო კარგო, რაღაცა ფინანსურ უზრუნველყოფას, ფინანსურ დახმარებას ელოდა, ფინანსურად მხარდაჭერას ელოდებოდა. ხო, რას ელოდით თქვენ ამ ურთიერთობიდან? აბა ნახოთ, რას ელოდით თქვენ? ელოდით ამ ურთიერთობიდან ბედნიერებას, ბავშვს, შეიძლება ბავშვი არ ყავთ, შეიძლება ყავთ ბავშვი, მაგრამ რაღაცა დიდ ბედნიერებას ელოდებოდით. როიტყვენ, აი თავიდან ბედნიერი იყავით თქვენ ამ მამაკაცთან და ელოდებოდით ბედნიერებას. ურთიერთობის გაფუჭების მიზეზი, ну, პრინციპში უკვე ამოვიდა რაც არის მიზეზი და ნახოთ კიდევ ურთიერთობის გაფუჭების მიზეზი. ურთიერთობის გაფუჭების მიზეზი არის ამ მამაკაცის როიტყვენ ცალკე გადგომა. ცალკე გადგომა და აი როიტყვენ აი ამ ოჯახიდან დაღლილია, რაღაცა დახალა. რაღაც ერთმა სიტუაციამ, ერთნაირმა სიტუაციამ ეს ადამიანი დახალა. და ვნახოთ მეათე. არა, აქვე მინდა ერთი შევეკითხო. აქვე მინდა შევეკითხო, რას ფიქრობს? რას ფიქრობს? ეს მამაკაცი ახლა ამჯერად ფიქრობს რაღაცა ცალკე ბედნიერების აწყობაზე. და მოდით აბა ვნახოთ მეათე ბოლო შეკითხვა, თქვენი ურთიერთობის აზრი, ესა ერთად ამ ურთიერთობის, თქვენთან ურთიერთობის აზრი, რა მოგიტანათ ორივესთვის, აი ამ ურთიერთობამ რა მოგიტანათ? აი რა მოგიტანათ, ჩემო კარგო, თქვენ არ უნდა შეხვედროდით ერთმანეთს. უფრო სწორად იცით რა არის, თქვენ შეხვდით ერთმანეთს იმისათვის, რომ რაღაცა გესწავლათ ცხოვრებაში, გესმით? რაღაცა, აი ეს მწარე გამოცდილება მიიღოთ, როიტყვიან ერთმანეთთან ურთიერთობით. ტკივილიანი ურთიერთობა. და ნუ შეიძლებოდა, რომ არ შეხვედროდით ერთმანეთს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის კარმული შეხვედრა, ორივესთვის საჭირო იყო. ვერც არც თქვენ არ იყავით ბედნიერი მის ხელში და არც ის არ იყო ბედნიერი თქვენს ხელში. მოდით აბა ვკითხოთ ტაროს, არის თუ არა პერსპექტივა, რამდენად არის პერსპექტივა მისი დაბრუნების? აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა მისი დაბრუნების? აბა მისი დაბრუნების, თქვენ წარმოიდგინეთ, აქ ამოვიდა პარტი ისეთი, რომ ხო, მაგრამ ეს ასე უცბად არ მოხდება, იმიტომ გითხარით, მისი დაბრუნების პერსპექტივა არის, მაგრამ რაღაცა დრო არის საჭირო, ჩემო კარგო, დრო. ეს ასე უცბად არ მოხდება. როიტყვენ ეს კაცი, რომ მორჩება თავის თამაშს, თავის სასიყვარულო თამაშს, მერე დაგიბრუნდებათ ოჯახში. აი ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი და ასეთი ინფორმაცია ამოვიდა. აბა ნახოთ მეორე ვარიანტი, რას გვეტყვის. ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე. როგორი იყო თქვენს მიმართ, როგორი იყო, როგორი არის და როგორი იქნება. მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, მაგრამ არა პირდაპირი ჩართვა.
ესე იგი, ვსაუბრობთ თემაზე, როგორი იყო თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება, როგორი არის ახლა და როგორი იქნება. და რომ მუშაობს არჩევითობის პრინციპით, რომელი ვარიანტით რეზონირდება თქვენს არსებულ სიტუაციასთან, ის იქნება თქვენი. თუ არც ერთი არ რეზონირდება, ესე იგი, ეს ვიდეო თქვენი არ არის, ჩაკეცეთ და გადადეთ სხვა ვიდეოზე. როგორი იყო? როგორი იყო? ახლა გამოცდაზე დიპიროვნება, რომ არ თავიდანვე არ იყო დიდად საიმედო. ეს არის ადამიანი, რომელიც ნიღაბს ატარებს, ასე ვთქვათ. ნიღაბ შეუძლია ძალიან ადვილად იმსახიობოს, ძალიან ადვილად მოაჩვენოს ადამიანს თავი, ძალიან კარგ და პოზიტიურ ადამიანად, მაგრამ სინამდვილეში ის სათავისოდ ფიქრობს ყველაფერს თავისი ინტერესებიდან გამომდინარე. როგორი იყო, როგორი არის ახლა? როგორი არის ახლა? ახლა არის, მეტყვიან, ახლა მისგან არის მესიჯები. თითქოს აბალს ნახოთ, ახ თუ უნდა შერიგება ყოველ შემთხვევაში. ახლანდელი თქვენი ურთიერთობა როგორია? უი, ახლანდელი თქვენი ურთიერთობა ასეთია. Ну, იცით რა არის, გიგზავნით მესიჯებს. მესიჯებს გიგზავნით და ძალიან, აი რა იტყვენ, იცით, თან გიგზავნით მესიჯებს, თან ერთობა რა, ერთობა. აბა ნახოთ თქვენი განწყობა ამასთან დაკავშირებით როგორია. თქვენი განწყობა არის ძალიან ბავშვური, ძალიან მიამიტური. თქვენ გსიამოვნებთ ეს, რომ თქვენ გონიათ, რომ ისევ აღდგება ის ურთიერთობა, გესმით? გახსოვთ, როგორც აი კარგი ლამაზი ურთიერთობა. და ამ დროს თქვენ საქმე გქონდათ ძალიან ის ორსახოვან ადამიანთან. მოდით, აბა, ესე იგი, აქ არის ხელი შემშლელი, მისი იმედგაცრუება ამ ურთიერთობიდან. აბა რომ ნახოთ, მისი იმედგაცრუება ამ ურთიერთობიდან. მისი იმედგაცრუება არის ამ ურთიერთობიდან ის, რომ მან ვერ მიიღო რაღაცა ფინანსური კმაყოფილება ამ ურთიერთობიდან, რაც აინტერესებდა მას. რას ელოდა ის ამ ურთიერთობიდან? აბა ნახოთ, რას ელოდა? ის ელოდა ფინანსებს. აგერ კიდევ მეორედ დადასტურდა, ელოდა ფინანსებს თქვენგან. ურთიერთობის გაბუჯების მიზეზი, ურთიერთობის გაბუჯების მიზეზი. აბა ნახოთ, რა არის ურთიერთობის გაბუჯების მიზეზი. ურთიერთობის გაბუჯების მიზეზი არის ის, რომ მან ვეღარ გაკაჩა, რო იტყვიან, ვეღარ მიიყვანა ბოლომდე თავისი ეს მსახიობობა და აბა თქვენ თქვენი რო იტყვიან, თქვენ რას ფიქრობთ ამ დროს? თქვენ გაქვთ ესეთი ძალიან სამართლიანი რეაქცია მის საქციელზე. რაღაც მოხდა, რის მერეც თქვენ გქონდათ რაღაც ისეთი რეაქცია სამართლიანი. ბოლომდე არ არის გახსნილი ეს ინფორმაცია, აი თუმცა აქ შეიძლება ეს მეორე კარტიც ამოვიღოთ. და სადღაც გაიჭედა ეს თქვენი ურთიერთობა, ტრანსფორმაციას განიცდიდა, მაგრამ აი ამ ვერ გაკაჩა ამ კაცმა რა, ვერ ბოლომდე ვერ იმსახიობა. თქვენი ურთიერთობის აზრი რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ ორი წეს, რა მოგიტანათ? რა მოგიტანათ, იცით, აი მთლიანობაში ეს იყო, აი გრძნობებით ლამაზი ურთიერთობა, ბოლოს რომ არ გაეფუჭებინა ამ პიროვნებას. და არის თუ არა შანსი, აბა ნახოთ, დაბრუნების. დაბრუნების შანსი, იცით, პერსპექტივა. ეხლა თუ თქვენ გინდათ ამ პიროვნების დაბრუნება, მაშინ შეგიძლიათ თუ დაიბრუნოთ. მაგრამ უნდა იცოდეთ, რომ ის არ შეცვლილა. ან შეიძლება, იცით რა არის, თუ ის გაფასებთ თქვენ ჩახართ ძალიან კარგი ქალბატონი, თუ ის ხვდება თქვენს ღირსებებს, მაშინ ღირს მისი დაბრუნება. მაშინ ღირს ნამდვილად. იცით, ვერ ვიტყვი, რომ მას გრძნობები არ ქონდა, იცით, აქვს გრძნობები, აქაც გამოჩნდა და აქაც გამოჩნდა. მაგრამ ფინანსებიც რო აინტერესებდა ფინანსებიც. მაგრამ თქვენ მოსწონდით, იცით? მოსწონდით ნამდვილად. და აბა მისი განწყობა დღეს როგორია თქვენს მიმართ?
მისი განწყობა დღეს თქვენს მიმართ არის რაღაც ძალიან დარდიანია, იცით? მართლა საინტერესო კარტია მოვიდა, ახლა ვიზედაც რეზონირდება ახლა ეს ინფორმაცია, ხო? ეს ადამიანი დარდობს, იცით, ამ ურთიერთობაზე, დარდობს. მაგრამ იცით, ფინანსებზე კი აღარ დარდობს, უკვე აი თვითონ ურთიერთობაზე დარდობს, თქვენს დაკარგვაზე დარდობს, იცით? და ფიქრობს. ასე რომ თქვენ შემოკარგოთ, თუ გინდათ ამ პიროვნების დაბრუნება, დიდი პერსპექტივა გაქვთ. იაქტიურებთ და აი 10% არ ვიცი, მაგრამ აი სადღაც 70% დაგიბრუნდებათ. ეს პიროვნება. ხო, დიდი ალბათობით მინდოდა მეთქვა, დიდი პერსპექტივა რომ დაგიბრუნდეთ. ესე იგი, ჩვენ გავშალეთ ორი ვარიანტი და დაგვრჩა ახლა მესამე ვარიანტი. და ვსაუბრობთ თემაზე. მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. როგორი იყო, როგორი არის და როგორი იქნება. მესამე ვარიანტი. როგორი იყო? როგორი იყო? ძალიან კარგი იყო. თქვენი გვერდში მდგომი იყო. როგორი არის აბა ახლა? ახლა როგორი არის? ახლა ცოტა რაღაცა ზურგით დგას და აბა ნახოთ რა ხდება. მესამე. როგორი იქნება? როგორი იქნება, იცით, როგორია ახლა? ეს ურთიერთობა თითქოს აფრთხობს ამ ადამიანს, თითქოს დაღალა კიდევაც. რაღაცები გამოიკვეთა მისთვის ამ ურთიერთობაში და შიშით დგას ამ ურთიერთობასთან, გესმით? აი თქვენთან ურთიერთობასთან დგას ეს ადამიანი შიში. ვეღარ ბედავს რაღაც ურთიერთობის გაგრძელებას. აბა ნახოთ რაშია საქმე ახლა. ხელისშემშლელი ფაქტორებია. აბა ნახოთ რა ხელისშემშლელი ფაქტორებია აქ. ხელი შემშლელი ფაქტორები. ვინმე მესამე პიროვნება გამოჩნდა? მამაკაცი? მამაკაცი გამოჩნდა ვიღაცა. თქვენს ცხოვრებაში გამოჩნდა ვიღაცა მამაკაცი და აი ეს რომელთანაც ჰქონდა თქვენ ურთიერთობა, ამან დაიხია უკან. აი სწორედ ამის გამო მისი იმედგაცრუება ამ ურთიერთობიდან. მისი იმედგაცრუება არის ნამდვილად ამ ურთიერთობიდან გამოჩნდა. მე ექვსე, თქვენი იმედგაცრუება ამ ურთიერთობიდან. თქვენი იმედგაცრუება, ნახეთ ახლა რა ხდება. ესე იგი, ეს პიროვნება და ის კიდევ ვინც გამოჩნდა. ეს ორი არჩევანი გაქვთ შემოკარგ. ორი არჩევანი და ვერცერთზე ვერ გაგიკეთებიათ. ეს რა ქვია, არჩევანი რო იტყვიან ვერცერთზე. საინტერესოა. მეექვსე, მეშვიდე. რასელოდა ეს პიროვნება ამ ურთიერთობიდან? რასელოდა? ეს ამ ურთიერთობიდან ეს პიროვნება ელოდა, ძალიან კარგად გრძნობდა თავს და რაღაცა ბედნიერებას ელოდებოდა, მაგრამ და რას ელოდით თქვენ? ხო, ნახოთ, თქვენ რას ელოდით? თქვენც ასევე. აი თქვენც ასევე. ურთიერთობის გაფუჭების მიზეზი. ნუ პრინციპში გამოჩნდა აქ მამაკაცი. მამაკაციც გამოჩნდა და ამის მხრივ კიდე ქალი გამოჩნდა. ეხლა უკვე ქალი ჩანს. თქვენი ურთიერთობის აზრი ორივესთვის. აი ამ ურთიერთობის აზრი რა მოგცათ ამ ურთიერთობამ? რა მოგცათ? აქაც ეს რა მოგცათ? ჩემო კარგო, და იმედგაცრუება მოგცათ და როიტყვენ ორივე ჩავაგდოთ საგონებელში. ორივეს გაგიცრუდათ იმედები. ორივეს. იცით რა არის? თითქოს მის ცხოვრებაშიც გამოჩნდა ქალი და თქვენ ცხოვრებაშიც გამოჩნდა მამაკაცი. როცა თქვენ ცხოვრებაში, ჯერ თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდა მამაკაცი და ამან დაიხია პირველმა. პირველთან ვისთანაც ჰქონდათ ურთიერთობა. შემდეგ ამასთანაც გამოჩნდა ქალბატონი, რომელმაც როიტყვენ ხელში ჩაიჭირა აი ეს თქვენი პირველი პარტნიორი. და აი ასეთნაირად მოხდა, რომ თქვენი ურთიერთობა უკვე საბოლოოდ დაირღვა. მოდით აბა ვნახოთ, ხომ მაინტერესებს, რამდენად არის პერსპექტივი ამ მამაკაცის დაბრუნების თქვენს ცხოვრებაში. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ ეს მამაკაცი დაგებრუნდეთ.
არა არ არის პერსპექტივა, ძალიან ცოტა ცირია. ძალიან ცირე და ორმაგი სიყვარული ჩანს აქ, აი ამ მამაკაცის. თქვენ წარმოიდგინეთ მართლაც, ეს მამაკაცი ვერ არის დღეში, ასე ვთქვათ, ორივე თქვენს მიმართაც აქვს გრძნობა და იმ ქალბატონის მიმართაც აქვს გრძნობა, მაგრამ ვინაიდან თქვენგან არის შორს, ხო, და იმასთან უფრო ახლოს არის, ამიტომ იმის მიმართ უფრო მეტი გრძნობა აქვს, ფაქტიურად იმასთან არის ახლა. აი ეს არის მესამე ვარიანტი, ჩემო კარგებო. გაიშალა სამი ვარიანტი, რომელი ვარიანტის რეზონირდება თქვენს არსებულ სიტუაციას და რომელი ვარიანტის რეზონირდა ის ინფორმაცია თქვენი. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა. ასე თემაზე ვისაუბრეთ, როგორი იყო ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ, როგორი არის და როგორი იქნება. მადლობა, მინდა მოგახსენოთ, შემოკარგებო, რომ მიყურეთ და მომისმინეთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ათვირთული ესეთი საჯარო გაშლები სხვადასხვა თემებზე. და კიდევ რა მინდოდა მეთქვა, ხო, მომწერეთ შეკითხვები და გავშალოთ ამ შეკითხვებზე ტაროს კარტი და ვნახოთ, რას გვიპასუხებს. გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, სადაც უფრო მეტი შანსი გექნებათ, რომ ამოიღოთ ინფორმაცია თქვენს საინტერესო საკითხებზე, გესმით? ბევრ ამის მოიფინება ნათელი, რაც თქვენ არ იცით და ამ დროს ტარო ფლობს ინფორმაციას, ხო, გესმით? და აი ესეთი ინფორმაციის ამოღება ხდება მხოლოდ პერსონალური გაშლების დროს. რა შეეხება პირდაპირ ჩართვებს? პირდაპირი ჩართვების დროს გექნება საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში დასვათ ტაროსთან ერთი შეკითხვა. ერთი, მხოლოდ ერთი შეკითხვა. ხო, აი ასე ვმუშაობ ტაროს არხზე, ჩემო კარგებო, მე ტაროლოგი. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა, კეთილდღეობა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მადლობთ, რომ იყო. Мама вообще хочет.